BMG რა შეიცვალა კვირიკაშვილისა და ბახტაძის მიერ სხვადასხვა პერიოდულობით წარმოდგენილ სამთავრობო პროგრამაში. სწორედ ამ თემით ვაგრძელებთ საქმიან დილას და ვაგრძელებთ საუბარს თათია ჩაფიჩაძესთან ერთად პირველ რიგში, რომელიც ახლა გვერდება პირდაპირ ეთერში. მან განათლების თემაზე უნდა შემოგთავაზოს მიმოხილვა. თათია, დილამშვიდობის, რა იყო შენთვის ახალი მთავრობის ახალ პროგრამაში? დილამშვიდობის, ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ამ კითხვაზე ყველაზე მოკლე პასუხი არაფერი, თუმცა ჩემი პასუხის დასამტკიცებლად უმჯობესია თქვენთან ერთად პუნქტობრივად მივყვეთ ძველ და ახალ პროგრამას. კვირიკაშვილის სამთავრობო პროგრამაში განათლების საკითხებს 8 გვერდი ეთმობოდა, ბახტაძის მიერ დადებულ პროგრამაში კი მოცულობად 13 გვერდამდეა გაზრდილი, რაც სამინისტროების შერწყმის ერთგვარი გამოძახილიცაა. დავწყოთ ადრეული და სკოლამდელი განათლებით. ორივე პროგრამაში ვკითხულობთ, რომ ადრეული და სკოლამდელი განათლების თანაბრად მაღალი ხარისხის უზრუნველსაყოფად ყველა საჯარო და კერძო ადრეულ და სკოლამდელ დაწესებულებებში ხარისხის ერთიანი სახელმწიფო სტანდარტი ამოქმედება, რომელიც კვებისა და ჰიგიენის სტანდარტებს უსაფრთხო და არაძალადობრივ გარემოს გულისხმობს. ასევე გაგრძელდება სკოლამდელი განათლების დაწესებულებებზე ხელმისაწვდომობაც, როგორც დარწმუნებული ვარ, რომ მთავრობისთვისაც ცნობილია UNICEF-ის კვლევის შედეგები, რომლის მიხედვითაც ქვეყნის მასშტაბით 14,000-ზე მეტი ბავშვია ისეთი, რომელსაც საბავშვო ბაღებზე წვდომა არ აქვს. გადავიდეთ ზოგად განათლებაზე. ორივე შემთხვევაში წერია, რომ ზოგადი განათლების მაღალი ხარისხი პრიორიტეტული იქნება. ხარისხის ამაღლების მიზნით კი გაგრძელდება ახალი თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისი სასწავლო გეგმების, პროგრამების შექმნა და რაც ყველაზე მთავარია, მისი დანერგვა რეალურ სისტემაში. საშუალო საფეხურზე დაინერგება დიფერენცირებული მიდგომები ტექნიკური და საბუნებისმეტყველო, ჰუმანიტარული, სახელოვნებო და სასპორტო სწავლებების გაძლიერებების მიმართულებით. ბახტაძის პროგრამაში ასევე ვკითხულობთ, რომ სისტემის განვითარების მიზნით გაგრძელდება საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის, მათ შორის ფინური განათლების ელემენტების მოდელების დანერგვა. ქართულ სისტემაში სხვათა შორის ნაღვნიშნო, რომ კვირიკაშვილის სამთავრობო პროგრამაში ფინურ მოდელზე საუბარი არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ სწორედ კვირიკაშვილის დროს დანიშნული განათლების მინისტრი იყო პირველი მიხეილ ჩხენკელს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომელმაც ისაუბრა ფინურ მოდელზე და მან თავის პრეზენტაციაში ახსენა, რომ იქნება ცვლილებები ამ მიმართულებით, თუმცა რამდენად კარგად მოხდება ამის იმპლემენტაცია ქართულ რეალობაში, ეს კიდევ ცალკე საკითხია. კაბინეტის პროგრამისთვის, ბახტაძის კაბინეტში პროგრამისთვის ნოვაცია და ფინურ მოდელზე, როგორც უკვე აღვნიშნე, არ ჩაუწერიათ, თუმცა კვირიკაშვილის კაბინეტის ბოლო განათლების მინისტრმა ამ თემაზე ვრცლად ისაუბრა. ასევე ორივე თუ ამოვიკითხავთ დოკუმენტში ასევე მინდა გითხრათ, რომ პროგრამაში წერია, რომ შეფასებისა და რევიზიის შედეგად განვითარდა როგორც დამამთავრებელი, ისე ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემა, საგამოცდო პროცესში გაიზარდა თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება, ხელისუფლება იზრუნებს პედაგოგების პრესტიჟის ზრდაზე, ასევე იზრუნებს მასწავლებლების კვალიფიკაციაზე, მათ გადამზადებაზე, რომელიც ესოდე მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ამაზე ძალიან ხშირი საუბრებია ყველა მინისტრის დროს, თუმცა ვხედავთ, რომ ამ კუთხით რაიმე რეალური ქმედითი ნაბიჯები ამ დრომდე არ გადადგმულა. შენ თუ ამოიკითხე ამ ორ დოკუმენტში რამე ახალი და განსხვავებული პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით, წინა კვირებში ჩვენ ბევრი ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად ამ თემაზე. ამ მიმართულებით რაღაც საკადრო ცვლილებების განხორციელებაც მოხდა. ჩვენი მაყურებლისთვის ცნობილი ასევე ის, რომ ქეთევან ატრიაშვილის ნაცვლად პროფესიულ მიმართულებაზე უკვე ლია გიგაური არის პასუხისმგებელი და სწორედ მან ჩაიბარა ეს ნაწილი სამინისტროში. ანა, საკადრო ცვლილებების მიუხედავად პროგრამაში ახალი არაფერი არ იკითხება. კვლავ საუბარია პროფესიული განათლების სისტემაში დუალური, ანუ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მიდგომების დანერგვაზე საჯარო კერძო პარტნიორობის გზით. პროფესიული განათლების ინკლუზიურობის უზრუნველსაყოფად მეტი ყურადღება დაეთმობა ახალი სერვისების განვითარებას, როგორც მოზარდებისა და ახალგაზრდების, ისე ზრდასრულების საგანმანათლებლო საჭიროებების დაკმაყოფილებისთვის. მომდევნო თემა ეხება უმაღლეს განათლებას და ამ შემთხვევაში მინდა ვთქვა, რომ ფაქტობრივად წერტილმძიმით არის გადმოტანილი უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებული საკითხებიც. ორივე დოკუმენტში წერია, რომ დაინერგება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი უმაღლესი განათლების ხარისხების მართვის ეფექტიანი მოდელები, ხარისხის გაუმჯობესების მიზნით კი განხორციელდება ხარისხის უზრუნველყოფის სისტემის რეფორმა. შემუშავდება და დაინერგება უმაღლესი განათლების დაფინანსების ახალი ეფექტიანი მოდელები, რომლებიც ორიენტირებული იქნება იმ სპეციალობების გაძლიერებაზე, რაც ეკონომიკის გაძლიერებასთან არის დაკავშირებული. ასევე ვკითხულობთ, რომ დაინერგება ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო საგანმანათლებლო პროგრამა მასწავლებელთა მომზადების სისტემის გაუმჯობესების მიზნითაც. გადავიდეთ
მეცნიერებაზე მომდევნო თემა ორივე პროგრამაში სწორედ მეცნიერებაა. ბახტაძის პროგრამის მიხედვით განხორციელდება მხარდამჭერი ღონისძიებები საქართველოს ძლიერ რეგიონალურ სამეცნიერო ცენტრად გადაქცევისთვის, ქვეყნის ეკონომიკის სტრატეგიული განვითარების მოთხოვნებისა და საზოგადოების საჭიროებების გათვალისწინებით მოხდება პრიორიტეტული სამეცნიერო მიმართულებების იდენტიფიკაცია და მათი გაძლიერების მხარდაჭერა. ასევე ხელი შეეწყობა საზღვარგარეთ სამეცნიერო ცენტრებსა და უნივერსიტეტებთან სამეცნიერო თანამშრომლობას და ერთობლივი პროექტების განხორციელებას. ასევე გაძლიერდება მეცნიერების ინფრასტრუქტურული შესაძლებლობები და ხელი შეეწყობა საზღვარგარეთ ქართველოლოგიური კათედრებისა და ქართველოლოგიის შემსწავლელი მეცნიერებების გაძლიერებას. უნდა კითხვა უცებად ახალგაზრდობის პოლიტიკაზეც ეს სამინისტრო ძალიან ბევრ მიმართულებას აერთიანებს. თავად პრემიერი ბახტაძე თითქმის ყველა გამოსვლაში აღნიშნავს, რომ ახალგაზრდების ხელშეწყობაზე სხვადასხვა ინოვაციურ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით აქცენტი გაკეთდება. რა ფორმით არის ეს ყველაფერი სამოქმედო პროგრამაში ასახული? მომდევნო თავი პროგრამაში სწორედ ახალგაზრდების პოლიტიკას ეძღვნება. ორივე პროგრამაში საუბარი ახალგაზრდების გაძლიერებაზე, თუმცა ბახტაძის პროგრამა გამორჩეულია იმით, რომ კვირიკაშვილის პროგრამისგან განსხვავებით უფრო მეტი ყურადღება ეთმობა ინოვაციებს. კერძოდ, ბახტაძის პროგრამაში ვკითხულობთ, რომ ახალგაზრდების პოლიტიკისა და ინოვაციები გაგრძელდება სახელმწიფოების მხრიდან ახალგაზრდული საქმიანობების ხელშეწყობა, მოხდება ინოვაციების და ტექნოლოგიების მიმართულებით სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამები, მოხდება მცირე, საშუალო და მიკრო დონეზე მათი გაძლიერება, მოხდება ტექნოპარკების ასე ვთქვათ შექმნა სხვადასხვა რეგიონებში, რაც და ასევე მოხდება საერთაშორისო არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის ჩართულობა და ჩამოსვლა საქართველოში, მათი გამოცდილების გაზიარება, რაც ქართველ ახალგაზრდებს ხელს შეუწყობს უფრო მეტი ტექნოლოგიების და ინოვაციების გადმოტანის და დანერგვის მიმართულებით. ასეთია მოკლედ ის მიმოხილვა, რაც პრეზენტაციებისას და პროგრამაში იკითხება, რამდენად რეალურია, რამდენად ახალია ეს ყველაფერი და რამდენად დაფუძნებულია რაიმე იმედის მომცემ მოლოდინებზე. ამის შესახებ დარწმუნებული ვარ, უკვე ჩვენი სტუმარი უფრო კომპეტენტურად დავრცელად ისაუბრებს. თათია ჩაფჭაძე შემოგვერთება სტუმართან ერთად საუბრისას. მადლობა მას ამ მიმოხილვისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ ამ 7 მოადგილის რამდენიმე სამინისტროს გაერთიანების თავმოყრის შედეგად მიხეილ ბატიაშვილს ძალიან ბევრი მიმართულებით ექნება, მათ შორის სიახლეების შემოსათავაზებელი, თუმცა ვნახოთ ეს ყველაფერი როგორ განვითარდება. კიდევ ერთი რაც ამ პროგრამაშია, მათ შორის ახალ პროგრამაში აღნიშნულია, რომ ტექნიკური კომპანიების წარმომადგენლები უნდა შემოვიდნენ საქართველოში და ამასაც განათლების სამინისტრო პრინციპში გვიანოსებს. აი ყველა იმ ანონსი და გამომდინარე, რომელიც ამ პროგრამაშია თავმოყრილი, რისი წინასწარმეტყველების ან რისი შედეგის მოცემის შესაძლებლობას გვაძლევს ეს პროგრამა. სიმონ ჯანაშიასთან ერთად ვისაუბრებთ ამაზე, განათლების მკვლევარი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ სიმონ, მადლობა სტუმრობისათვის. თათია, თითქმის ყველა მიმართულებასთან დაკავშირებით გადაწყვეტა, რომ ჩვენთვის პირველი კითხვა ეგეთი უნდა იყოს. რა გამორჩა თათია სიმონ? ალბათ უფრო მნიშვნელოვანია ასევე ისიც გამორჩენასთან ერთად რა არის ახალი ამ პროგრამაში ძალიან მეინტერესებს თქვენთვის როგორც განათლების მკვლევარისთვის თუ არის რეალურობის. გამორჩენასთვის მადლობა მოწვევისთვის. პრინციპში ერთი სიტყვით თუ ვიტყვით რაც გამორჩა, ეს არის დეტალები. ანუ არის ძირითადად ზოგადად საუბარი, ყველაფერი იქნება კარგად, ხარისხი იქნება კარგი, მეცნიერება იქნება ძლიერი, უმაღლესი იქნება მოქნილი და ასე შემდეგ. ანუ ეს არის განცხადებები, არის ცოტა ძალიან ცოტა დეტალი, რომელიც რაღაც იმედს გვაძლევს. მაგალითად, როცა ნათქვამია, რომ იქნება ზრუნვა იმაზე, რომ რაღაც ქართველოლოგიური პროგრამები გაიხსნას საზღვარგარეთ, ეს არის უკვე დეტალი. ანუ იცით რა შეიძლება მოვთხოვოთ, ხო? მე შემდეგ ხელისუფლებას, ანუ ვიკითხოთ რაღაც წლების შემდეგ, ვთქვათ რა გააკეთა ქართველოლოგიური პროგრამების გასაკეთებლად, მაგრამ როდესაც ვამბობთ, რომ მაგალითად ზოგადი განათლება გახდება უფრო ხარისხიანი, ამის შემოწმება შეუძლებელია. იმიტომ რომ ყველას თუმცა ასეთი ზოგადი ფრაზებია, კიდევ უფრო მეტი მოთხოვნის შესაძლებლობა გვაქვს, ეს ხარისხი შეგვიძლია გავზომოთ თუნდაც საერთაშორისო სტანდარტებით. მოდით მაშინ მე მგონი რომ მაგაზე განაცხადა მიხეილ ბატიაშვილმა, რომ სექტემბერში ექნება უკვე შედარებით ჩაშლილი და დეტალიზირებული პროგრამა და ხედვა. ეს ამ დროს ველი პირადად ანუ ახალი სეზონისთვის. მოულოდნელი არ არის, ხომ ამ პროგრამაში ცვლილებები არ არის, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად ხდება ხოლმე ცვლილებები და ადამიანები ძალიან ცოტა ხნით ადრე იგებენ. განათლების სამინისტრო იმაშია, ავანგარდშია, ასე ვთქვათ, ლიდერებშია ცვლილებებთან, საკადრო ცვლილებების კუთხით ბოლო 7 წლის განმავლობაში. ხო, ნამდვილად. 10 წლის განმავლობაში. 10 წლის უკვე დიდი ხანია. მაშინ სექტემბერს რადგან ველოდებით და ორიენტირების პრინციპში ამაზე ვაკეთებთ, მოდით მაშინ ყველა იმ
პუნქტთან დაკავშირებით, რომელიც ერთგვარი სათაურია, უფრო ლიდად შეგვიძლია ჩავთვალოთ, ჩვენი ჩავშალოთ რა საჭიროებები დგას და რა თქვათ, რის შესაძლებლობას იძლევა ის დაანონსებული პროგრამა, რომელიც თავისთავად უნდა ეთანხმებოდეს გარკვეულწილად, მათ შორის როცა ინოვაციებზე ვსაუბრობთ, ტექნოლოგიებზე და ასე შემდეგ, აი ამ კომპონენტების ერთიანად გამოყენებით, აი რა შეიძლება ველოდოთ განათლების სამინისტროსგან. ხედვაში რა დავინახეთ? კი ბატონო, სკოლამდელ აღზრდასთან დაკავშირებით სტანდარტების შემოღება შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს, თუმცა სტანდარტები თავისთავად არ აგვარებს, ასე ვთქვათ, არ აწევს ხარისხს თუ მართვის პრინციპი არ შეიცვალა. მართვის პრინციპი შემდეგია დღეს. მოდით, ერთი კითხვა მინდა დავსვა სანამ ამაზე გადავიდეთ. თქვენი აზრით, აი განათლების სამინისტროს, მინისტრს და ზოგადად პროგრამას რამდენი წლის შემდეგ შეიძლება კონკრეტული შედეგები მოვკითხოთ, იმიტომ რომ გიორგი მახსოვნა, რომ ბევრი მინისტრი, რეკორდულად ბევრი მინისტრი შეიცვალა ამ სამინისტრომ. სულ რომ რაღაც საკითხებზე ვიდეოთ, აი თან ეს ისეთი სფეროა, რომელიც რამდენიმე წლიან შედეგზე უნდა იყოს გათვალისწინებული. თქვენთვის აი კონკრეტული შედეგის მოსათხოვად რამდენი წელია დაახლოებით? შედეგად გააჩნია ასე ჩავთვლით, მაგალითად შედეგი, თქვათ, ახალი განათლებული მასწავლებლების შესვლა სკოლაში არის შედეგი, მაგრამ ცხადია საბოლოო შედეგია, რომ ამ მასწავლებლებმა შემდეგ მე ვთქვათ, უკეთესად ასწავლონ და ამის შედეგია, რომ უკეთესად ისწავლონ მოსწავლეები და ამის შედეგია მაგალითად ის, რომ საზოგადოებაში რაღაც პრობლემების რაღაც ნაწილი მოგვარდეს განათლების გზით და ამის შედეგია კიდევ მაგალითად ეკონომიკური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე რომ მე თუ საბოლოო შედეგზე გავდივართ, ალბათ 20 წელი მაინც უნდა, მაგრამ პირველადი შედეგების მისაღებად, აი მაგალითად იმისთვის, რომ ვითარება შეიცვალოს, ნდობა შეიცვალოს საზოგადოებაში და ასე შემდეგ არის რამდენიმე წელი საკმარისი იმისთვის, რომ ეს მოხდეს. მაგალითად 3 წელიწადში შესაძლებელია, რომ საზოგადოების განწყობა შეიცვალოს, შესაძლებელია, რომ ახალი ხალხი შემოვიდეს სისტემაში, მაგრამ ცხადია, მათ მერე დაჭირდება დაახლოებით ეს კიდე 6 წელი იმისთვის, რომ რაღაცა რეალური შედეგები გამოიღოს. ანუ ჩვენ იმაზე ოცნება, რომ ეხლა უცებ ერთი მინისტრი მოაგვარებს რაღაცას, უბრალოდ ფუჭია, იმიტომ რომ ეს მინისტრი 3 წელი ნამდვილად არ იქნება აქ. გეგმაზეც ყოველშაბათში 1 წლიანზე საუბრობენ. არ იქნება, რომ სწორია ის სტრატეგია და პროგრამები, რაც გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში. ამას წინათ საუბრობდით მე და თქვენ მათ შორის, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში შეიცვალა მინისტრები 5-ჯერ. ის პროგრამები იძლევა იმ საშუალებას, რომ რაღაც სტრატეგია სახელმწიფო დონეზე შექმნილი, რომელიც მიყვება და ნებისმიერ მინისტრი, ვინც არ უნდა შეიცვალოს, იმ პროგრამას აგრძელებს, თუნდაც იმისთვის, რომ 20 წლის მერე გქონდეს რეალური შედეგი. ჩვენთან როგორი სურათია? ცვლით მინისტრებს, რომლებიც მოდიან სხვადასხვა ხედვას წარმოადგენენ და ეს გამუდმებით აპაუზებს რაღაც პროცესებს, იმიტომ რომ ვერ ხდება ერთიანობაში კომპლექსურად გადაჭრა. პრობლემა გვაქვს, ანუ ზოგადად განათლების სისტემაში ერთადერთი რაც არ შეიცვალა არის მიზნების დოკუმენტი, რომელიც არის უკვე რამდენი წელი, 13 წელი მიღებულია და იმ მიზნების დოკუმენტის მიხედვით უნდა მუშაობდეს წელი სისტემა, მაგრამ სტრატეგიები იცვლება მართლა მინისტრებთან ერთად და ეს პრობლემაა, იცვლება მინისტრებთან ერთად, იმიტომ რომ მაღალი ლეგიტიმაცია არ აქვს, ანუ საზოგადოება არ იცნობს ამ დოკუმენტებს, საზოგადოება არ არის ჩართული მათ შემუშავებაში და არ ითხოვს შემდეგ საზოგადოება იმ ნაბიჯების გადადგმას, რაზეც სახელმწიფო ყოველ ჯერზე ახლიდან დამტვება. ჩვენ გვაქვს ბოლო 3 წელიწადში ორი სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც ერთმანეთს არც ეთანხმება, ერთმანეთს არ აგრძელებს და ასე შემდეგ და პირველი იყო დიდი ზარზეიმით შემუშავებული და წარდგენილი საერთაშორისო საზოგადოების წინაშე და არა მაინც საქართველოს საზოგადოების წინაშე. ანუ საქართველოში ეს პრობლემაა ერთი, მეორე პრობლემა ის არის, რომ ითვლება, რომ მინისტრმა პირადად უნდა ააგოს პასუხი რაღაც წარუმატებლობაზე და არა პოლიტიკურმა ჯგუფმა, გუნდმა და პარტიამ და ეს საშუალებას აძლევს ამ პარტიებს, რომ თქვა, რომ აი ჩვენ სინამდვილეში ხა ცუდი ადამიანი, კარგი ადამიანი შეცვალეთ და ამიტომ რაღაცა გამოსწორდება და ამიტომ ჩვენ ერთ-ერთი პრობლემა კიდე ის არის, რომ პოლიტიკები არ ითარგმნება პროგრამებში. ანუ ჩვენ არ ვიცით რა პროგრამა უნდა განხორციელდეს შემდეგი 3 წლის განმავლობაში. ანუ ესეთი პროგრამები არის იშვიათობა, ხო? არსებობს რაღაც პროგრამები, მაგალითად არაქართულენოვანი სკოლებში ქართულის მასწავლებლების გაშოვის პროგრამა, რომელიც უკვე რამდენიმე წელია მუშაობს და მუშაობს ნორმალურად. მაგრამ არ ვიცით, მაგალითად რა პროგრამის ფარგლებში უნდა გაუმჯობესდეს მაგალითად მასწავლებლების კვალიფიკაცია სკოლებში. ესეთი პროგრამა უბრალოდ არ არსებობს. მასწავლებლების შემოყვანის პროგრამა. ჩანაწერი ყველა პროგრამაში არის, რომ უნდა იზრუნებს განათლების სამინისტრო პედაგოგების კვალიფიკაციაზე. უფრო პედაგოგებზე, ვიდრე კვალიფიკაციაზე. ეს ორი სხვა რაღაცა. ანუ ძირითადად სახელმწიფო ჩვენთან ზრუნავს იმაზე, რომ პედაგოგი იყოს ბედნიერი, მაგრამ ბედნიერი იქნება მიუხედავად იმისა, შეუძლია კარგად სწავლება თუ არა. აი ეს არის ჩვენი პრობლემა, იმიტომ რომ 2 წელიწადში იქნება არჩევნები და მე დადგება კითხვა, ეს მინისტრი პოპულარულია თუ არ არის პოპულარული და თუ არ არის პოპულარული, მოდი მოვიყვანოთ ადამიანი, რომელიც გახდება უცებ არჩევნების წინ პოპულარული იმითი, რომ მასწავლებელს თავზე ხელს გადაუსვავს
და ეტყვის რომ თქვენ არაფერი არ გემუქრებათ არასდროს, რომც არასწავლოთ მაინც. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პედაგოგებს შეუძლიათ აიყოლიან მშობლების ნაწილიც, ხო? რას გულისხმობ მართვის პრინციპების შეცვლაში ეს? იმითი გახსენის საუბარი. სკოლამდელებში, ანუ ბაღების ერთ-ერთი სტრუქტურული პრობლემა ის არის, რომ ეკუთვნის მუნიციპალიტეტებს, მაგრამ სახელმწიფოს უნდა რომ ჩაერიოს იმისთვის, რომ რაღაცა სტანდარტები და ხარისხი აწიოს. მუნიციპალიტეტებში არის განსხვავებული შესაძლებლობა იმისთვის, რომ მართონ, ანუ სამინისტროს რეალურად ეგ ბევრი არაფრის გაკეთება არ შეუძლია და მუნიციპალიტეტებში არის არამხოლოდ ფინანსური სხვადასხვა შესაძლებლობა, არამედ ინტელექტუალური სხვადასხვა შესაძლებლობა, ხო, სხვადასხვა ცოდნა აქვს იმის შესახებ, როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს ბაღი და ასე შემდეგ. და ეს პრობლემა არის. ეხლა მე არ მგონია, რომ ცენტრალიზება ამისი და სამინისტროს მიღმა უკეთესი იქნება და უბრალოდ საჭირო ახალი მექანიზმების შემოტანა, როგორ შეიძლება მაგალითად ჩაერთოს ადგილობრივი საზოგადოება, მათ შორის ბიზნესები, იმისთვის, რომ უფრო მარტივად გახსნან ახალი ბაღები, მაგალითად იმისთვის, რომ თქვათ სპეციალისტები, რომლებიც არსებობს საქართველოში, ისინი უფრო მეტად ჩართონ, თქვათ ბაღის აღზრდელების განვითარებაში, მაგალითად არსებობს ამ ბაღების მონიტორინგის ნორმალური რაღაც სისტემა და ასე შემდეგ. დაფინანსება გარკვეულწილად ბევრი თემის განსაზღვრელი არის და მაგრამ როდესაც სკოლებიც ნადირობენ ვაუჩერებზე, უმაღლესი სასწავლებლები, სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლების ვაუჩერებზე არიან დამოკიდებულები, აქ რამდენად შეიძლება ეს სისტემა განვიხილოთ გზად კარგი შედეგისა, როცა ანუ არანაირი დასჯის თქვათ მექანიზმი არ არსებობს, ანუ უნივერსიტეტი ვერ ათავისუფლებს სტუდენტს იმ კურსიდან, რომელიც მან აირჩია, იმიტომ რომ ეს მისთვის თანხის მოკლებას ნიშნავს. ასევე არიან სკოლებიც, რომლებსაც უბრალოდ არ შეუძლიათ არანაირ დისციპლინარულ თუ არანაირ თქვათ სხვა მიმართულებით შეელიონ სტუდენტს. ეს მათთვის არის არსებობის წყარო. აი ამ სისტემას რამდენად შეიძლება გარკვეული ცვლილებები და ერთგვარად პასუხისმგებლობას დავაკისროთ იმის, რომ სწავლის ხარისხი გადადის შემდეგ პლანზე. სკოლების შემთხვევაში თორე განსხვავებულია სისტემა, სკოლებს აქვთ საბაზისო დაფინანსება და პლუს მერე სულადობრივი დაფინანსება და აქედან გამომდინარე პრინციპში დიდი პრობლემა ის არ არის. არის სკოლები ცხადია, სადაც არის ცოტა ბავშვი და ისინი ღელავენ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის ძირითადად ის სკოლები, რომელიც ქალაქშია და ცოტა ბავშვი ყავს. ანუ სოფლებში, სადაც მცირე კონტინგენტიანი სკოლებია და ეს არის ნახევარზე მეტი საქართველოს სკოლების, ან წარმოიდგინეთ ჩვენ ახლა სკოლა წარმოიდგინეთ, სადაც 30 ბავშვის კლასში გაჭედილია და არაფერი არ ხდება. ამ დროს სინამდვილეში 50%-ზე მეტ სკოლაში 10 ბავშვზე ნაკლებია კლასში. ზუსტად. ხო, ანუ სინამდვილეში პატარა სკოლები გვაქვს და ეს იმხელა პრობლემას არ უქმნის. თან ამ ბავშვებს წასვლებიც არ აქვს, სხვაგან წაიღონ თავისი ვაუჩერი. ხო, უნივერსიტეტების სხვა პრობლემა. უნივერსიტეტებში ერთი ეს პრობლემა დაფინანსების, რომ არის რაღაც საბაზრო პრინციპზე აგებული, რომ სტუდენტიდან არის ძირითადი დაფინანსება შემოსული და ამ სტუდენტს უყურებენ როგორც კლიენტს და არა როგორც საზოგადოების ნაწილს უნივერსიტეტო, რომელიც უნდა პროფესორასთან ერთად ქმნიდეს ცოდნას და ასე შემდეგ, ანუ უყურებენ როგორც მომხმარებლის და მიმწოდებლის ურთიერთობას და არა როგორც საზოგადოებრივ ორგანიზაციას. და პრობლემა ამის გარდა კიდე სხვა პრობლემაა, რომ როცა ბევრი უნივერსიტეტია ერთდროულად არსებობს, მაშინ რესურსების განხანტვა ხდება. წარმოიდგინეთ ახლა ვთქვათ კარგი პროფესორი ისტორიაში არის ცოტა საქართველოში. ეს ცოტა თუ იქნება 20 უნივერსიტეტში განაწილებული, უნდა ჩავთვალოთ, რომ ნორმალური პროგრამის გაკეთება იქნება შეუძლებელი. თუ ეს ხალხი არ გაერთიანდა. და ესეც არის საქართველოში, ანუ ძალიან ცოტა რესურსი გვაქვს ინტელექტუალური და ძალიან ბევრი უნივერსიტეტი, რაც შეუძლებელს ხდის, რომ მაღალი ხარისხის პროგრამები ქონდეს. ცხადია, ამიტომ დაახერხებს სახელმწიფო უნივერსიტეტი გაუწიოს კონკურენცია თუნდაც ლექტორების მოზიდვის ნაწილში კერძო უნივერსიტეტებს, რომელსაც უფრო მეტი შესაძლებლობა აქვთ იმისა, რომ უკეთესი განაზღაურება მისცეს ლექტორს, რომელიც აირჩევს, რა თქმა უნდა, უფრო ვთქვათ შემოსავლიან სამსახურს და დაიხარჯება ბოლომდე იმისათვის, რომ მომავალ თაობას გარკვეული ცოდნა გადასცეს. ჩემი აზრით პრობლემა არის ის, რომ ერთ-ერთი რესურსებს სხვადასხვანაირად ხარჯავენ. ანუ სახელმწიფო უნივერსიტეტებს აქვს უკაცილებით მეტი რესურსი რეალურად, ვიდრე აქ კერძო უნივერსიტეტებს. ცხადია, სახელმწიფო უნივერსიტეტებს აქვს შეზღუდვა გადასახადზე და ეს გარკვეულ ბარიერებს უწევს, მაგრამ სამაგიეროდ სამინისტრო და სახელმწიფო ზოგადად უგვარებს ბევრ ისეთ პრობლემას, რაც არ უგვარებს კერძო უნივერსიტეტებს. მაგალითად, ინფრასტრუქტურა პრინციპში ინფრასტრუქტურის გამოყენებაში ისინი ფულს არ იხდიან. რამდენად სწორად ხდებოდა სიმონ პრობლემის მოგვარება? ხომარჯობია კონკრეტულ შემთხვევებში უნივერსიტეტებთან სკოლასთან შედარებით უფრო მეტი ავტონომიურობა ქონდეთ მათ და უფრო არსებული საჭიროებებიდან გამომდინარე იხელმძღვანელონ კონკრეტულ უნივერსიტეტს რა უნდა, რა სჭირდება და იმის მიხედვით ქონდეთ ეს
ავტონომიურობა არის ჩვენთან პრობლემა, ცხადია, მაგალითად უნივერსიტეტებს საქართველოში განსხვავებით თითქმის ყველა დანარჩენი ქვეყნის უნივერსიტეტისგან არ აქვს უფლება თავად შეარჩიონ სტუდენტი ბაკალავრიატის დონეზე ელაპარაკი, ანუ სტუდენტი არჩევს, აბიტურიენტი არჩევს უნივერსიტეტს და არა უნივერსიტეტი აბიტურიენტს. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ აბიტურიენტი ვერ აკმაყოფილებს ამ უნივერსიტეტში სწავლის მოთხოვნებს, უნივერსიტეტი ვერაფერსაც ვერ იწევს, ანუ თავი ამ სტუდენტ აბიტურიენტმა აჯობა სხვა აბიტურიენტებს და ამ შემთხვევაში ის მოხდება რომელიღაც უნივერსიტეტში. ეს ავტონომიის გარდა კიდე ცალკე პრობლემა ის არის, რომ სახელმწიფო არ იყენებს უნივერსიტეტებში არსებულ პოტენციალს და ეს არ ვითარდება. აი მაგალითად რა ვიღოთ, სამინისტროები თვითონ აკეთებენ საკუთარ კვლევით დეპარტამენტებს იმის ნაცვლად, რომ უნივერსიტეტებში შეუკვეთენ კვლევები. ესე განვითარდა სოფლის საუკეთესო უნივერსიტეტები. ანარას ვიდრე შენ გადახვალ მოკლედ მინდა რომ გითხოთ რამდენიმე პუნქტად რომ ჩამოგვიყალიბოთ თქვენი ხედვა რა არის ყველაზე მთავარი რაც უნდა გააკეთოს. რა სისურვება? აი ამხან ამათუნდაც მეც ბარემ ესეთ რეზუმირებას გავაკეთე. წარმოვიდგინთ ხედვები განათლების მიმართულების უწყების X მენეჯმენტისგან პერსონალიებს შევეშვათ, რომელზეც საზოგადოების უდიდესი ნაწილი თანხმდება და არის სრული კონსენსუსი. არსებობს ხო, ორთავე ვიცით კი არა და ოთხივემ ჩვენმა კვარტეტმა რომ ჯადოსნური ჯოხი ხელში არავის არ აქვს, მაგრამ რა არის ის უნიკალური დათქმები, რომ ამ ხედვებს განხორციელების საშუალება მიეცეს. მე ვიცი რომ შენ შეგიძლია მათ შორის მითხრა ვადებიც. არა, თქვათ 20 წლიანი პერიოდი, რომელიც თქვათ სრული ციკლი აღწერე, რაღაც გარკვეულწილად საბოლოო შედეგის მიღებისა, იგივე საშუალო განათლებიდან გამომდინარე, თუმცა იმ ხედვების დასანერგად, დასარკინაბეტონებლად, რომელსაც მე გაუჭირდება შერყევა და ინერციულად მხოლოდ პროგრესისკენ ივლის. ხო, ძალიან ძნელი ხდება. სფეროში ყველგან რაღაცა. ესეთია სამი კაცი რო გაინტერვიუებს. პრინციპი რაც უნდა შეიცვალოს აუცილებლად იმისთვის, რომ შესაძლებელი იყოს განვითარება. ანუ პირველი მოთხოვნა, ჩვენ გვჭირდება განვითარება ყველგან. ანუ არა რაღაცა კონკრეტული ხედვის მიღწევა, არამედ ზოგადად განვითარების პოტენციალის გამოყენება რაც გვაქვს და ახალი პოტენციალის გაჩენა, რომ უფრო მეტად იყოს სტიმულირებული განათლებაში განვითარება. რაც მე მოიტანს ხარისხის მატებასაც, თანასწორობასაც, ხელმისაწვდომობასაც და ასე შემდეგ. განვითარებას დღეს ხელს უშლის ორი რაღაც. ერთი არსებობს ბევრი ბარიერი და მეორე არსებობს სათანადო წახალისება. აი ეს ორი არის გასაუმჯობესებელი. ხა წახალისებას რაც შეეხება, სახელმწიფო ხელმძღვანელობს ერთგვაროვანი ინსტრუმენტებით. არის ესეთი გამოთქმა, რომ თუ შენი ერთ-ერთი ინსტრუმენტი ჩაკუჩი, თუ ყველაფერი ლურსმად გეჩვენება, ხო? დაახლოებით ესეთი პრინციპით მუშაობს დღეს განათლების სამინისტრო. მთავარი ინსტრუმენტი არის დასჯა. ანუ სკოლებს ეუნებიან დაგსჯი, უნივერსიტეტებს ეუნებიან დაგსჯი, ბაღებს ეუნებიან დაგსჯი და ასე შემდეგ. ეს ინსტრუმენტი არ მუშაობს. მასალას ეუნებიან დაგსჯი, თუ ამას არ გააკეთებ, ხელფას არ მოგიმატებ. კიდევ უამრავი ესეთი რაღაც. საჭიროა ეს ინსტრუმენტი იყოს დიფერენცირებული. მაგალითად, არ შეიძლება 10 ბავშვიან სკოლაში და თქვათ 30 ბავშვიან სკოლაში, თუ 300 ბავშვიან და 3000 ბავშვიან სკოლაც არის. ხო, ერთი და იგივე ეროვნული სასწავლო გეგმით ისწავლებოდეს ყველა კლასში და ერთი და იგივე რაოდენობის საკონტროლოს ითხოვდა და მე ერთი და იგივე მოთხოვნა ქონდეს მასწავლებლის მიმართ, რომელიც დამწყებია და რომელიც 5 წელიწადში პენსიაზე აპირებს გასვლას. აი ეს არის ძირითადი პრობლემა, რაც აფერხებს განვითარებას. ბარიერებს რაც შეეხება, ხო, მაგალითად, რატომ არის რომ საქართველოში მშობელი მზად არის რომ გადაიხადოს 5-ჯერ უფრო მეტი თანხა საკუთარი შვილის აბიტურიენტების დროს მომზადებაში, ვიდრე ეს ფული წაიღოს და ჩადოს სკოლაში. იმიტომ რომ სკოლაში ამას არ ჩადებს, იმიტომ რომ იცის რომ ჯერტი სკოლას არ აწყობს ეს ფული რომ წაიღოს ადამიანმა მოიტანოს მასთან, იმიტომ რომ უამრავი ვალდებულება და პასუხისმგებლობა უჩნდება ამის გამო. მეორე არის ის რომ მშობელმა იცის რომ სკოლა ვერ გამოიყენებს ამ თანხას სათანადოდ, ანუ მისი შვილის წარმატების და წარმატება დღეს სამწუხაროდ იზომება მხოლოდ გამოცდებით. თუ აჯობა იყოს გამოცდებში წარმატებული ხარ, თუ არ აჯობა, მაშინ არ ხარ წარმატებული. ანუ ის რომ შენ შეიძლება შემოქმედებითად აზროვნებ, რაღაც მუსიკა გაინტერესებს, რაღაც ნაწარმოებს ქნი, რაღაცა სტარტაპს იწყებ, ეს არ არის სკოლაში წარმატება თარიღდება. ერთადერთი წარმატება არის რომ შენ სკოლას მოუტანოს სახელი გამოცდებს. სიმონ ჯანაშია, მადლობა მასტუმრობისთვის, დილა ადრიან ზეზეურად იყო ჩვენთან ერთად. ბევრი საინტერესო გავიგეთ და ვნახეთ, მოვისმინეთ.